ახლა ჩვენ კვლავ უბრუნდებით კოალიცია ქართული ოცნების წევრების დაკავების საკითხს. მე შეგახსენებთ, კოალიციის სამი წევრი გუშინ დააკავეს და ცოტა ხნის წინ პარტიის წევრების დაკავებასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა ზვიად ძიძიგურმა. ის ამბობს, რომ არსებობს ოფიაციალური დოკუმენტაცია, რომლის მიხედვით დასტურდება, რომ კოალიციის ანგარიშზე თანხის გადარიცხვა არ შეიცავს სამართალდარღვევის ნიშნებს და ამის დასადასტურებლად ზვიად ძიძიგურმა დღეს 19 ოქმი წარმოადგინა. მერაბ კაჭახიძე იმ ჩანაწერში ჩანს, რომ განმარტებას აკეთებს, რომ ჯერ უნდა გახსნათ ანგარიშები ბანკში, ვისაც გაქვთ გახსნილი ქართულ ბანკში გაქვთ, ვისაც არ აქვთ გახსენით. ამაზე ცალკე დავალება ორგანიზებას უკეთებდა ეს კაცი ბოლო სამი თვის განმავლობაში ამამბებს. ანგარიში უნდა გახსნა ჯერ, მერე იმ ანგარიშზე უნდა შეიტანო თანხა და მერე იქიდან უნდა გადარიცხო კონსერვატიული პარტიის ანგარიშზე. თან ეს ყველაფერი რეკვიზიტები უნდა დაურიგო ამ ხალხს და ეს მასალა გამოტანილია შინაგან საქმეთა სამინისტროს, როგორც მტკიცებულება რაღაც დანაშაულის, როდესაც ეს არის ჩვეულებრივი ინსტრუქცია, რომელსაც კაჭახიძე უტარებს პარტიის წევრებს, რომ ზუსტად იქ მოხდეს ის თანხა, შემოწირული თანხა, რომელზეც არის ლაპარაკი. არავითარი კანონსაწინააღმდეგო მოქმედება მათ არ ჩაუდენია. ეს რამდენჯერმე განაცხადეს ჩემთან საუბარში მათ და მათ მოვაყოლე ყველაფერი იმ დღეებში, აი რა შეიძლებოდა ყოფილიყო ესეთი, რასაც შეიძლებოდა ეჭვი გამოეწვია და არავითარი მსგავსი მათქმედებაში არ არსებობს.